შეხვედრაზე მოვიდა მხოლოდ იმიტომ, რომ განიცდიდა განუწყვეტლივ პრესს საქართველოს მოქალაქისგან, ოპოზიციისგან და ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისგან. ისე არავითარ დიალოგზე, რა თქმა უნდა, ეს მართველი გუნდი, ან ეგრეთ წოდებული ხელისუფლება არ წამოვიდოდა. აბსოლუტურად არაფრისთვის მზად არ იყვნენ, არავითარი არ წინადადება და არც იდეა არ ჰქონდათ. მესამე კატეგორიული ვარ ითქვეს განხილვაზე იმ კომპრომისული შეთავაზების, რომელიც რომ მოამზადა ოპოზიციამ და რომელზეც გუშინ 30-მა პარტია მოაწერა ხელი და მეოთხე ჩვენ დავადასტურეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შეხვედრა დამთავრდა სრულიად უშედეგოდ სამწუხაროდ, თუ ამას მოინდომებენ ჩვენი მედიატორები და სტრატეგიული პარტნიორები, ჩვენ მეორე რაუნდსაც დავესწრებით. რაც შეეხება სამართლებრივ არგუმენტებს, ეს სამართლებრივი არგუმენტები თქვენ მოსმენილი გაქვთ არაერთხელ ბატონ კობახიძისგან ტელევიზიის მეშვეობით, სადაც მთავარი არგუმენტი არის ის, რომ ა არ მომწონს და ბ ეს არ არის კონსტიტუციური. საპროტესტო აქციები გაგრძელდება ზუსტად ისევე, როგორც საპროტესტო აქციები იყო, იმიტომ რომ არავითარი არაფერი ჩვენ დღეს არ გაგვიგია იმისთანა, რომელიც საპროტესტო აქტივობას შეანელებს ან გახდის არასაჭიროში. ამ შეხვედრაზე მოვითხოვე, რომ ყველა პოლიტპატიმარი იქნას განთავისუფლებული, რაც სხვათა შორის აჩვენებდა ხელისუფლების კეთილ ნებას და დიალოგისკენ მზღვაწყობას.